2011 წლის აგვისტოში გერმანიის ქალაქ კიელნში ჩატარდა ცნობილი ონლაინ სტრატეგიული თამაშის Dota 2-ის ტურნირი. ტურნირს უზარმაზარი საპრიზო ფონდი ჰქონდა, რამაც ყველა პროფესიონალი მოთამაშე მოიზიდა მთელი მსოფლიოდან. დიახ, უკვე დამტკიცებულია $1,600,000 ამერიკული დოლარი საპრიზო ფონდი. დეტალები კიდევ ერთხელ გადავამოწმე და პირველი ადგილისათვის $1,000,000 ამერიკული დოლარია დაწესებული. $1,000,000 Dota-ში გამარჯვებისათვის. დაუჯერებელია Dota2.com. ჩემპიონატის თხრილი უკვე ცნობილია, შემდეგ 24 საათში ჩვენი საიტი კიდევ განახლდება. დასრულ ადამიანად თავი Dota-s თამაშის შემდეგ ვიგრძენი. მომენტი, როდესაც სათამაშოდ გამოდიხარ და შენს ქვეყანას წარმოადგენ, რაშიც ჯილდოდ იღებ უზარმაზარ სიამოვნებას და სიამაყის გრძნობას. არ მგონია სხვაგან მსგავსი შეგრძნება გეუფლებოდეს. არასდროს მინანია, რომ სწორედ ამ საქმით ვარ დაკავებული. ასეთ ადამიანებს გეიმერებს უწოდებენ, თუმცა ჩემთვის ეს სულ სხვა განზომილებაა. ერთ-ერთი საშუალებაა დაივიწყოთ კივილი და მთელი გონებით ჩაერთო თამაშში. ეს კომპიუტერული თამაშებია. ჩემთვის ეს ყველაფერს ნიშნავს. ეს ჩემი კარიერა და მე თავად ავირჩიე ასეთი გზა. ჩემი აზრით წარმატება განისაზღვრება იმით, თუ როგორ აღიქვამს ამას საზოგადოება. ეს მათია დამოკიდებული. იფიქრონ როგორ სურთ. მნიშვნელოვანია აკეთო ის საქმე, რომელიც გიყვარს და სიამოვნებას განიჭებს. ეს არის ადამიანის მოწოდება და ამისთვის ბრძოლა ღირს. კარგით ბიჭებო, კიდევ 7 წუთი გაქვთ მოსამზადებლად და ვიწყებთ. ცხოვრებაში პირველად მომინდა მთელი გულით მოვკიდებოდი საქმის, რამე კარგი გამიკეთებინა. თამაში უფასოა. გახმოვანებულია აჭარა სპორტის მიერ. ათი წლის წინ შეჯიბრების ინტერესიც კი არ არსებობდა. ყველა გასართობად მეგობრების წინააღმდეგ თამაშობდა. შეიძლება ფინჯან ყავაზეც კი გეთამაშა ან ნებისმიერ მსგავს რამეზე. როდესაც თამაში დავიწყეთ, 24 ბოთლის გულისთვის ვცდილობდი გამარჯვებას. არ ვხუმრობ. შემდეგ თამაშმა ონლაინ სივრცეში გადაინაცვლა და შენ უკვე არა მხოლოდ შენ სამეგობროში, არამედ მსოფლიოში საუკეთესოობას ვცდილობ. სწორედ ამან წარმოშვა შეჯიბრების პრინციპი. ერთ-ერთი პირველთაგანი მსგავს თამაშებში იყო Dota. Dota ეს არის ერთგვარი ნაზავი ფეხბურთისა, ოღონდ არა ამერიკულისა და ჭადრაკისა. ასე აუხსნიდი Dota-s მათ, ვინც ჯერ კიდევ არ იცნობს ამ თამაშს. ყოველ შემთხვევაში, ასე განვუმარტე ჩემს მშობლებს. Dota იმპულსური თამაშია. შენ 5-კაციანი გუნდით ცდილობ მოწინააღმდეგის 5-კაციანი გუნდი დაამარცხო. ყველა მოთამაშე აკონტროლებს ერთ პერსონაჟს. და თამაში მთავარი მიზანი მოწინააღმდეგის ძირითადი შენობის განადგურებაა, რომელიც ციხე-სიმაგრის სახელით არის ცნობილი. ყველაფერი, რაც ამ მომენტამდე ხდება, სწორედ ეს არის თამაშის მშვენება. შეგიძლია 100 გმირით ითამაშო ან დანარჩენ 99 გმირთან შერწყმით. უწყვეტი შესაძლებლობებია და მშვენიერი გართობის საშუალებაა. ყოველ ჯერზე ერთი და იგივე რუქაა, მაგრამ არასდროს გბეზრდება. ჩემი აზრით, Dota ცხოვრების სტილია. ფულადი პრიზების გამოჩენის შემდეგ მივხვდი, რომ ჩვენ ტურნირებზე მოვიდოდა ხალხი, ვინც ამაში ფულს ჩადებდა. ყოველწლიურად იზრდება ინტერესი. ტოპ მოთამაშეები უამრავ გამოთვალს აკეთებენ გონებაში. რაღაც ბრწყინვალე გონების მსგავსი, სადაც შენ უამრავ რაღაცას ხედავ და მთელ ინფორმაციას იყენებ შემდეგი ნაბიჯებისათვის. ბევრი დეტალი თვამსგავსებ კალათბურთის თამაშს. თამაში აქაც 5-5-ია და აუცილებელია ერთად მოქმედება. ერთმანეთის ძალის გამოყენება და თანაგუნდებთან შეწყობა. გუნდურობა, ნდობა და თავგანწირვა ესენია ნებისმიერი გუნდური სპორტის აუცილებელი კრიტერიუმები.
დოდა არის თამაში, რომელიც ყველას აერთიანებს. ნიშნულობა არ აქვს შენს ეროვნებას და რასას, ეს არის ერთობლიობა, რომელიც გაზიარებულია ყველასთვის. როდესაც ამყარებ ამ ვიწრო ჯგუფთან კავშირს, ისინი შენი ოჯახის წევრები ხდებიან, რასაც ვერასდროს შეელევი. ყველა რაღაცის ძიებაშია, კმაყოფილების, სახელის, სიამოვნების. თამაში საშუალებას გაძლევს ვინმე სხვა გახდე. ვიღაც, ვინც ძლიერია, ვისაც 5 მოწინააღმდეგის ერთად დამარცხება შეუძლია. შემოქმედებითობის გამოხატვა შეგიძლია. კანონის დარღვევის, ისე რომ ვერ დაგიჭირონ. მოთამაშემ შეიძლება არც კი იცოდეს მათი არსებობის შესახებ. ვერც კი ხვდებოდეს, მაგრამ მიზანი ნამდვილად არსებობს. თამაშმა ჩემი კონკურენციის სურვილი და აკმაყოფილა. ძალიან აზარტული პიროვნება ვარ, როდესაც საქმე სპორტს ეხება, მე უპირატესობას კომპიუტერულ სპორტს ვანიჭებ. ჩემს აზარტულ ბუნებას დოდას თამაშისას ვიყენებ. ჩემი მოთხოვნილების სამხარეს ძალიანად აკმაყოფილებს. ფიარი ერთ-ერთი საუკეთესოა ამერიკაში. თუ საუკეთესო არა, მას უდიდესი გამოცდილება გააჩნია, ის ერთ-ერთი უძველესი მოთამაშეა. საერთო ჯამში ის საკმაოდ მშვიდი ადამიანია, რაც ჩემი აზრით მისი სიძლიერეა. ნამდვილად კარგი კალათბურთელი იყო, მახსოვს ჩემი მწვრთნელები უყურებდნენ მას და უკვე მის გუნდში აყვანაზე ფიქრობდნენ მომავალ წელს. მასზე მხოლოდ დადებითი კუთხით საუბრობდნენ. ერთ-ერთი მიზეზი თუ საბოლოოდ რატომ უთხრეს უარე, მისი სიმაღლე იყო. მე ჩვეულებრივი მშობელი ვიყავი. კლინტონ, ზედმეტად ბევრ დროს უთმობ კომპიუტერულ თამაშებს. სკოლაში წასვლის დროა, კოლეჯში წასვლის დროა. ის კი პასუხობდა: მე თამაში და ამით ფულის შოვნა მსურს. ამას უკვე ძალიან პატარა ასაკიდან ამბობდა. დოტა მაშინ არც კი არსებობდა. მე კი ვფიქრობდი, რომ დროსთან და ასაკთან ერთად გადაუვლიდა ეს განწყობაც. კომპიუტერის ეკრანთან ჯდომა მობეზრდებოდა. არასოდეს დაღლილა ამის კეთებით. სინგაპურში დიდ წნეხს განვიცდიდით ოჯახებისგან, განათლებასთან დაკავშირებით. ვიტყოდი, რომ საკმაოდ რთულია ჩემთვის თამაში და სწავლა ერთდროულად. ჩემი ნიშნები გაუარეს და ბოლო 2 წლის მანძილზე. ჩემი მშობლები კი ჩემს თამაშისადმი ინტერესად ანაშაულებენ. სულ მუდამ ამ ფრაზას მიმეორებდნენ. ერთ დღესაც გეიმინგი დამღუპელი აღმოჩნდება შენთვისო. ის კარგი მოთამაშე და ბრწყინვალე კაპიტანია. ჩემი აზრით სინგაპურის საუკეთესო მოთამაშეა. მარტივად. ჩემი მშობლები და ოჯახის წევრები თითქმის არ საუბრობენ ჩემი გეიმერული კარიერის შესახებ. ისინი თავიანთ მეგობრებს და ნათესავებს არც კი ეუბნებიან ჩემი მიღწევების შესახებ. ისინი მხოლოდ ჩემი განათლებით ამაყობენ, რადგან ყოველთვის მაღალ ხულებზე ვსწავლობდი და მუდამ ამაზე ლაპარაკს აგრძელებენ. ვფიქრობ, რომ ეს ერთადერთი თემაა, რითაც ჩემით ამაყობენ. რეალურად მხოლოდ ერთი ადამიანი იყო, ვინც ყოველთვის მხარს უჭერდა ჩემს გეიმერულ მისწრაფებებს. ის ჩემი ყოფილი შეყვარებული გოგონაა, ჰუაინი. ის ერთადერთია დოტას სინგაპურის გოგონათა გუნდიდან. უამრავი საერთო ჰქონდა ცხოვრებაში. ჩემ შემთხვევაში, როცა თავს ძალიან კარგად გძნობ, რადგან იცი, რომ შენს გვერდით არის პიროვნება, ვინც აფასებს შენს წარმატებას და უყვარხარ ამის გამო. მაინც იცოდა, რა საქმიანობდი და რა მიყვარდა ყველაზე მეტად. ჩვენი დაშორება მისი გადაწყვეტილება იყო და მე პატივი ვეცი მას. ჩვენ 3 წლის მანძილზე ვიყავით ერთად და დაშორება დღემდე ვერ გადამიტანია ბოლომდე. ბოლო ჩვენი საუბრისას მან ნაბიჯვარიც კი მიწოდა. ასე რომ ჩვენ ურთიერთობა აღარ გვაქვს, მაგრამ ცხოვრება გრძელდება. მე უკრაინიდან ვარ და ჩემი ზედმეტსახელია დენდი. უნივერსიტეტი ახლახანს დავამთავრე და მას მერე ძირითადად გეიმინგით ვარ დაკავებული. ის მუსიკას ქმნიდა, პიანინოზე უკრავდა. ცეკვით იყო დაკავებული. სკოლაში მუსიკალური დადგმები ეწყობოდა, სადაც მუდამ მთავარ როლს ასრულებდა. მაყურებელი მუდამ მოხიბლული იყო მისი შესაძლებლობებით. როცა მათი საბავშვო ჯგუფი გამოდიოდა, დანიელი ძალიან გამოირჩეოდა მათგან. ყველასგან გამოირჩეოდა. მისი აღზრდა ოჯახის გაჭირვების პერიოდს დაემთხვა. ჩვენი პირველი კომპიუტერი ბებიის დახმარებით 1997 წელს შევიძინეთ. უფრო ადრე, სხვა უკრაინელ ბავშვებთან შედარებით. ყოველდღე სტუმრები ყავდა. ჩემი უფროსი ძმის მეგობრები ხშირად გვსტუმრობდნენ სათამაშოდ.
დანიელი მუდამ გვაკვირდებოდა, აინტერესებდა რას ვაკეთებდით. ჩვენ მუდამ ვაგდებდით ოთახიდან, მაგრამ ყოველჯერ ზებრუნდებოდა. მასთან მიმართებაში ყველაფერი უფრო ნათელი იყო, ვიდრე სხვა შვილებთან. მთელი მისი შეგნებული ცხოვრების განმავლობაში ცდილობდით, რომ თამაშის საშუალება შეგვეზღუდა. კომპიუტერის სადენს ვუმალავდით, მაგრამ ყოველთვის პოულობდა. ყოველთვის მსურდა მისი უკეთ გაგება შემძლებოდა. თუნდაც მისი ჰობის. მინდოდა უკეთ გამეცნო ჩემი შვილი. არსებობდა ამის მიზეზები, რაზეც ახლა საუბარს არ ვაპირებ. ფიქრობ, რომ გულის სიღრმეში ის მოწყენილი პიროვნებაა. დედა შეეშვა მას და აღარ უკრძალავს დოტას თამაშს. მან დენდის არჩევანის საშუალება მისცა. არჩევანის, რომ თავად გადაწყვიტოს რა არის უკეთესი მისთვის და მისი მომავლისთვის. ძარსულში ტურნირების საპრიზო ფონდი ძალიან მცირე იყო. თანხის ძირითადი ნაწილი არც კი მიდიოდა მოთამაშეებამდე. უამრავი თაღლითობა იყო მენეჯერების მხრიდან და მსგავსი ფაქტები. ჯორები გავრცელდა, თითქოს საპრიზო ფონდი 50,000 ამერიკული დოლარი იქნებოდა, თუმცა არავის შეეროდა ამის. ფორუმები ჭკუიდან შეიშალნენ. შეხედეთ რა დღეშია ხალხი. ოფიციალურად დამტკიცებულია, დაუჯერებელი ამბავია. 1,600,000 ამერიკული დოლარის საპრიზო ფონდი. დოტაში გამარჯვებულს კი 1,000,000 ამერიკული დოლარი. დოტა თამაში, რომელსაც 5 წლის მანძილზე ვთამაშობდი და რომლის თამაშიც გართობის მიზნით დავიწყე, ან ჯიბის ფულის საშონდელოდ. ახლა ის აშკარად რაღაც უფრო გრანდიოზულია. დღემდე ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანი საპრიზო ფონდია თამაშების ისტორიაში. რაღაც ახალი დასაწყისია. ეს რევოლუციაა. ყველანაირი საშუალება ჰქონდა იმისათვის, რომ თამაში ყოფილიყო საინტერესო და სპორტად მიჩნეული. ეს ჩვენს ხელს შეგვიწყობდა. ჩვენი თამაშის მიზეზი მხოლოდ დამოკიდებულება არ იქნებოდა. უკვე მიზანი გვქონდა. мотивация. რაღაცის მიღწევის საშუალება, თუ მოინდომებდი და საკმარისად ძლიერი აღმოჩნდებოდი. აზიაში პროფესიონალი გეიმერები როგორც გლოვებივით პოპულარულები არიან. ეფექტური კარიერული შესაძლებლობა. ისინი სპეციალური გეიმერების სახლებში ცხოვრობენ, რაც ფაქტიურად მათი მთელი წლის საქმიანობა. მათი თამაშისადმი დამოკიდებულება ისეთივეა, როგორიც სამსახურისადმი. უზარმაზარი ფან-კლუბებია დაახლოებით ის რაოდენობა, რაც მთლიანად დასავლეთის ქვეყნებში ერთად აღებული შეიძლება. მეტიც კი. ამ ხელა კონკურენციის პირობებში უკვე სხვებზე უკეთ უნდა ითამაშო. ძალიან უნდა მოინდომო. პირველი ადგილი უნდა დაიგოვონ ყველაფერი ან არაფერი. დიდი გუნდები ბევრ ფულს იგებენ. მე-9-დან მე-16 ადგილის ჩასვლით პრიზი არ არის დაწესებული. ფაქტიურად ისინი უხელფასოდ რჩებიან, როდესაც სხვა ნებისმიერ სპორტში შენ მინიმალურ ხელფასს მაინც აიღებ. პროფესიონალი გეიმერებისათვის ყველაზე რთული ნაწილი ტურნირიდან ტურნირამდე თავის გატანა, ხელფასიდან ხელფასამდე. უნდა მოვიგო წინააღმდეგ შემთხვევაში ხელფასი არ მექნება. რთული პირობებია ნებისმიერისათვის მნიშვნელობა არ აქვს რა საქმიანობა. როდესაც შენ შვილს პროფესიონალი გეიმერობა სურს, ვერ გადაამოწმებ აქ თამაშების ისტორიას, როგორც სხვა სპორტშია შესაძლებელი. მე არ ვიცნობ არავის, ვისაც გეიმინგით გაუტანია თავი. საშიში საქმეა. როდესაც ხედავ შენს შვილს, რომელიც მთელ თავის დროს თამაშებს უდმობს და არა კოლეჯს ან სხვა რაიმე ტრადიციულ საქმეს. რა მოხდება თუ არაფერი გამოუვა ამისგან? ასეთთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ 25-26 წელი მაქსიმუმია ელექტრონული სპორტისათვის. რადგან 27-დან 30 წლის ასაკში შენი რეაქცია შენელებულია და ვეღარ ახერხებ ახალგაზრდებივით სწრაფად რეაგირებას. უამრავი ფინანსური ვალდებულება მაგისტრია ამჟამად. რაც ჩემგან წარმატებას მოითხოვს, ან შემოსავლიან ყოველდღიურ სამსახურს. ჩემთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ვიყო წარმატებული, თუ გეიმერული კარიერის გაგრძელებას ვაპირებ. ის ფრიადოსანი იყო და ახლა ამ გეიმინგის გამო ამოვარდა ფორმიდან. ძალიან სამწუხაროა ჩემთვის. ცუდი დეიდა გამოვდივარ, რომელიც ყოველდღე მოდის და ჭხუბობს. მართალი ვარ? ხო მართალი ვარ. რთულია გეიმერობა. უკაცრავად. მართალი ვარ? მე გითხარი, რომ რთულია იყო გეიმერი. მულტიმილიონერი გეიმინგით?
ბოდიში, მაგრამ შენ ვერ იქნები. რა არის შენი ხედვა? შენი გეგმები. ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის. მე ვგულისხმობ, რომ ჩვენი საქციელით გამოვხატავთ ჩვენივე თავს. ჩვენ ახლა გულწრფელად ვსაუბრობთ. თუ მე ამ ტურნირში გამარჯვება შევძლებ, პირველი რასაც გავაკეთებ, ჩემ ყოფილ შეყვარებულს დაურეკავ. ჩვენ შორის ძალიან დაძაბული ურთიერთობაა, თუმცა ტურნირზე წარმატების მიღწევის შემდეგ პირველი მას დაურეკავ. ვისურვებდი, რომ მასთან ერთად გამეზიარებინა ეს მომენტი და ემოციები. ეს ტურნირი ყველა გეიმერის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი შეჯიბრება იქნება. ყველაფერი, რასაც მთელი ცხოვრების მანძილზე აკეთებდი, რის მიღწევასაც ცდილობდი ერთი კვირის შემდეგ, შენ ამის დამტკიცების საშუალება მოგეცემა. ეს ერთი კვირა აღარ იქნება მხოლოდ ერთი თამაში. მხოლოდ ერთი თამაში დარჩება. და როგორ უნდა დაასრულო ეს თამაში? გაიმარჯვებ, თუ შენი ცხოვრების ყველაზე ცუდი დღე იქნება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. დღეს სამშაბათია, ერთი დღე რჩება ტურნირის დაწყებამდე. ყველაფერი მზადყოფნაშია, კომპიუტერების ჩათვლით. სათამაშო ოთახების კონსტრუქციების საწყობა თითქმის დასრულებულია. 5 მოთამაშე თითო მხარეს, ისინი ერთმანეთს შუშის მეორე მხარეს ხედავენ, თუმცა ერთმანეთის ხმა არ ესმით. ეს კაბინები ხმა გაუმტარი შუშითაა აწყობილი. მთლიანი კონსტრუქცია თუ ზევიდან გადმოხედავთ, მიხვდებით, რომ დოტას რუკის ვიზუალს იმეორებს. სწორედ ამ ადგილას გადაწყდება ყველაფერი. რამოდენიმე გუნდი უკვე ჩამოვიდა დილით. უამრავი გუნდია სინგაპურიდან, ჩინეთიდან, ასევე ველოდებით მალაიზიიდან და რუსეთიდან. ხვალ ყველაფერი დაიწყება. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. GameScope 2011 ულამაზეს ქალაქ კიოლნში. ტურნირის პირველი დღეა. ჩვენთან დოტაში მსოფლიოს საუკეთესო გუნდები არიან წარმოდგენილები. და ისინი ისე ტურნირზე გამოდიან, სადაც პრიზი $1,600,000 ამერიკული დოლარია, უზარმაზარი თანხაა. ეს გეიმინგის მომავალია. საშინლად მაგარია. პირველი შემთხვევაა, როცა მსგავსი დონის გუნდებს ვნახავთ ერთ სივრცეში. ეს ბიჭები უბრალოდ უსახელო მოთამაშეები არ არიან. ისინი მსოფლიოში საუკეთესოები არიან. არის რამოდენიმე გუნდი, რომელთაც წარმოუდგენლად მაღალი დონის ინდივიდუალური მოთამაშეები ჰყავთ. გუნდების ძირითადი ნაწილი კი შეიძლება არ გამოირჩეოდეს უმაღლესი დონის ინდივიდუალიზმით, მაგრამ სწორი სტრატეგიითა და გუნდური თამაშით გამარჯვების მოპოვების შანსი მათაც აქვთ. მაგალითისთვის ფიერის ძლიერი მოთამაშეა, მაგრამ ის ახლოს ვერ მივა მაღალი დონის აზიელ გეიმერებთან. აზიაში გეიმინგს ბევრად სერიოზულად ეკიდებიან. მაგალითისთვის კორეის ეროვნული საფეხბურთო ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონატზე გამოდიოდა. მათი განწყობის ასამაღლებლად მათ StarCraft-ის პროფესიონალი მოთამაშეები მიიყვანეს. თამაშამდე გასახდელში შეიყვანეს და გუნდს გააცნეს მათი გმირები. ჩინეთში დოტა იგივეა ადამიანებისთვის, რაც StarCraft-ი კორეელებისთვის. პირდაპირ ეთერში გადმოიცემა თამაშები. გოგონებს სურთ, რომ მათი შეყვარებულები დოტას მოთამაშეები იყვნენ. თამაშის შემდეგ უამრავ გულშემატკივარს აქვს მათთან შეხვედრის და ავტოგრაფის გამართმევის სურვილი. ნამდვილი სპორტივითაა. ჩინეთში მესამე ყოფნისას 2 დღის მანძილზე გულშემატკივრებს უთამაშებოდი, სპეციალური ვიდეოც კი გადამიღეს. თების ფონზე გარკვეულ წინადადებებს ვიძახდი. მაგალითად, დოტაში ყოველთვის გამოჩნდება ახალი მწვერვალი დასაპყრობად და მსგავსი წინადადებები. ვიდეოში აუდიო დიკიბეებზე დავრბოდი. წევდი სიმძიმეებს და მეტაფორულად პარალელს ვავლებდი დოტაზე. ელექტრონული სპორტი ჩინეთში უკვე ნამდვილი სპორტია. ქვეყნის სპორტის დეპარტამენტის მიერ აღიარებულიც კი. როგორც ჩოგბურთი, მაგიდის ჩოგბურთი და ჭადრაკი. ერთ-ერთი რითაც მათგან გამოირჩევა, არ არის ოლიმპიური თამაში. ყველა ჩინური გუნდი გამორჩეულად კარგია. გუნდში ყველა მოთამაშე ძლიერია. ისინი არა კონკრეტული მოთამაშით, არამედ გუნდურობით გამოირჩევიან. შენ მთელი გუნდის გაშენია.
ჩინეთის გუნდები, რომლებიც ტურნირზე ჩამოვიდნენ, შიშის ზარს ძემენ ნებისმიერ მეტოქეს. ჯგუფში ორი მოწინავე ჩინური გუნდი ყავდა. Online Kingdom-ი ტურნირის ფავორიტად არ იყო მიჩნეული. მათ ოთხეულში მოხვედრას მინიმუმ კი საუკეთესო 8 გუნდში გასვლას უწინასწარ მეტყველებდნენ. ჩვენთვის პირველი ტურნირია. გუნდი სულ რაღაც 4-5 თვის წინ შეკრებილია, შეიძლება ითქვას, რომ ახალი გუნდია. ჩვენი გუნდის ახალი წევრი პაჩქეთია. ქერის ფუნქციები შეითავსებს. მხოლოდ 3 კვირაა რაც გუნდშია. ჩინური გუნდის წინააღმდეგ თამაშის წინ ძალიან მღელავდით, მით უმეტეს ტოპ გუნდის წინააღმდეგ მიწევდა გამოსვლა. არიან მოთამაშეები, რომლებიც თავის ახალგაზრდული ასაკის გამო ვერ იტანენ მსგავს ზეწოლას და სტრესს. 14-27-ისათვის ეს პირველი ტურნირია. არ არის ადვილი, როცა საქმე $1 მილიონ ეხება. მე სცენა, ეს ფულადი პრიზი, ეს პრესტიჟი. ნამდვილი შეჯიბრება. სიმშვიდის შენარჩუნებას ვცდილობდით და უბრალოდ საკუთარი თამაში ვთამაშობდით. ძალიან აღელვებულები ვიყავით. ყველანი გაოცებულები ვიყავით, იმდენად მშვენივრად გამოვიყურებოდით. Online Kingdom-ი დომინირებს. დაილუსთან მატჩის შემდეგ აღტაცებულები ვიყავით. ჩვენ ტურნირის ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი დავამარცხეთ. რამაც გუნდის სულისკვეთება ამაღლა. ჩინური გუნდების დამარცხება ბევრი დაგვრჩინოდა კიდეც. შეხედეთ ეს ნირვანა, ჩინელი მკვლელები. ორმაგი გამოვარდნა დაიწყო. გუშინდელმა დღემ სიურპრიზებით გაგვაუცა. ოკ ნირვანა ინტერნაციონალმა შეძლო და ორ ჩინურ გუნდს მოუგო ზედიზეც. დაილუს და ოკ ნირვანა სიენს. ისინი აგრძელებენ გამოსვლას და მათ დაამტკიცეს, რომ ჩინური გუნდები სულაც არ არიან დაუმარცხებლები. მეორეს მხრივ, ეჰოუმმა დაამტკიცა, რომ ისინი უძლიერესი ჩინური გუნდი არიან დღესდღეობით. მათ სამივე თამაში მოიგეს. ისინი ტურნირის მოგების მთავარი კანდიდატები არიან. თავდაჯერებულები და უკვე მრავალი ტურნირის გამარჯვებულებიც არიან. მათ მოგებაზე ქვეყნის პრესტიჟია დამოკიდებული. ეჰოუმი ერთ-ერთი უძველესი ორგანიზაციაა ჩინურ დოტაში. ისინი ყოველთვის გეიმინგის მწვერვალზე იმყოფებოდნენ. ყველაზე დამახასიათებელი ACVC 2010 წლის ტურნირი იყო. მეც ვფიქრობდი, რომ ჩინელებს კარგი გუნდები ყავდათ, მაგრამ არა ძალიან გამორჩეული. შემდეგ ჩვენ ეჰოუმს დაუპირისპირდით და დავმარცხდით. მათ ტურნირი მარცხის გარეშე ჩაატარეს. მათ უბრალოდ ყველა გუნდი გაანადგურეს. ეჰოუმი იმ წელს მსოფლიოს ყველა დროის საუკეთესო გუნდი იყო დოტაში. ისინი ყველაზე ერთი საფეხურით მაღლა იდგნენ. მათ ყავდათ მენეჯერი, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებებს და თავისი შავი წიგნაკით დარბოდა. ისინი პირველები იყვნენ, ვინც მსგავსი რამ გამოიყენა. ეჰოუმის მენეჯერი იწერდა სტრატეგიებს და გუნდისათვის ახალ კომბინაციებს ამზადებდა. ის მათი მწვრთნელი იყო. არაჩვეულებრივი ინტერვიუ ჩაიწერა, სადაც ევროპული გუნდების ყველა კაპიტანმა მიიღო მონაწილეობა და სასაუბრო თემა ეჰოუმი იყო. თუ კი თამაში გსურს, არასდროს მიიწვიოს ჩინური გუნდები ტურნირზე, რადგან ისინი უბრალოდ ძალიან ძლიერები არიან. რას ფიქრობ ჩინელებზე? ასე უსუსურად არასდროს მიგზნია თავი თამაშისას. წარმოუდგენელია თუ რამდენად კარგად თამაშობენ. მათი დროული გადაწყვეტილებები, სისწრაფე და დისციპლინა. ამის მიზეზი არის ის, რომ ნებისმიერი საერთაშორისო ტურნირი ჩვენს დანახვაზე ყველა მენეჯერი თუ მოთამაშე იწყებს ყვირილს. ეჰოუმი. წარმოგიდგენიათ, რამდენად კარგი შეგრძნებაა. მსგავსი ისტორიები უკვე ჩვევად იქცა. ეჰოუმის დანახვისას ყველას უჩნდება ასოციაცია, რომ მეფე მოდის. საერთაშორისო ტურნირი ჩემს გამოცდებს დაემთხვა. მსხვერპლი, რომელიც მე გავიღე, საკუთარი თავისთვის და გუნდისათვის გავაკეთე. მივხვდი, როდესაც საქმე შენი ოცნების ასრულებას ეხება, მთლიანად შენზეა დამოკიდებული. გიღირს თუ არა რაიმე მსხვერპლის შეწირვა ამ ყველაფრისათვის. გამოცდების პერიოდში მას სკოლის გაცდენის უფლება არ აქვს.
წასვლამდე მას ვუთხარი. კარგად დაფიქრდი. გეიმერის კარიერის ხელშეწყობა ძალიან რთულია, რადგან გამოცდები ხშირად ემთხვევა ტურნირებს. გამოცდების უმიზეზოდ გაცდენა კი არ შეიძლება. სკოლა დოტას ტურნირს არ მიიჩნევს გაცდენის სათანადო მიზეზად. ეს სკოლის წესების დარღვევა. სკოლას მტკიცედ აქვს გადაწყვეტილი, რომ მას ხელი ააღებინოს თავის წამოწყებაზე და ტურნირზე მონაწილეობაზე. ეს გახდა ოჯახში დაძაბულობისა და სტრესის მიზეზი. დედამისი ძალიან განიცდის ამ ამბავს. ჩვენთვის ძალიან რთულია. რთულია მას ვაიძულოთ შეეშვას თავის გადაცებას. ძალიან დამოკიდებულია თამაშზე. როდესაც მან მითხრა, რომ აგვისტოში ტურნირზე მიდიოდა, მე მას ვკითხე, რას ფიქრობ გამოცდებზე? რას აპირებ? ფიქრობ, რომ დედა ჩემი თავისი შესაძლებლობებიდან გამომდინარე კარგად მომექცა. მიხსნი და რამდენად უკან დამხია გეიმინგმა. საუბრის დროს მას ბოლომდე გადაუშალე გული და გაუზიარე ჩემი თამაშისადმი დამოკიდებულება. ჩემს გუნდს გამარჯვების შანსი აქვს და პირველობის მოპოვების იმედი. ჩვენ მხოლოდ პირველი ადგილი გვინდა, სწორედ ამ არგუმენტებით შევეცადე დედაჩემისათვის ამეხსნა ჩემი გადაწყვეტილება. ამ ხელამს ქვეყნის გაწირვის შემდეგ ბოლომდე დარწმუნებული ვართ გამარჯვებაში. არჩევანი დაიწყო, ეჰოუმი აირჩევს თავის გმირებს. საითი კი თავისას. გუნდების შემყურე ეჰოუმის წევრები საკმაოდ დამშვიდებულები არიან. საითი კი მონდომებულები. თუ გმირების არჩევის დროს მარცხდები, თამაშშიც ვერ გაიმარჯვებ. ჩემი აზრით, როგორც წესი, ასე ხდება დოტაში. ამაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული. არჩევანი ეს არის მომენტი, როცა ორივე გუნდის კაპიტანი ირჩევს, რომელი პერსონაჟები სურს მის გუნდს თამაში. ისინი წყვეტენ, რომელი გმირებით თამაშის უფლება აქვს მოწინააღმდეგე გუნდს. გუნდებს ასობით გმირიდან 5-ის არჩევის უფლება აქვს. ასევე 4 გმირის დაბლოკვის საშუალებაც. ყოველი თამაშის წინ ჩვენ წინასწარ ვირჩევთ ჩვენს არჩევნებსა და მეტოქისათვის ასაკრძალ გმირებს. იმის გათვალისწინებით, თუ რომელ გუნდს ვეთამაშებით. ხშირ შემთხვევაში ჩვენი სტრატეგია მთლიანად იმპროვიზაციაზეა დაყრდნობილი. და ვცდილობთ მოწინააღმდეგე სტრატეგიის დამარცხებას. ეჰოუმის გუნდი უზარმაზარი გამოცდილებით მათ იციან, როგორ მიაღწიონ გამარჯვებას. ერთადერთი გზა მათთვის ხელი შეშლის, მათივე ტაქტიკის შეუსრულებლობაა. ამ მატჩში ჩვენ შევეცადეთ ისეთი გადაწყვეტილებები მიგვეღო, რომელიც შეაშინებდათ მათ. დინი უკანასკნელი იქნება, ვინც საითის გუნდიდან აირჩევს. საინტერესო გადაწყვეტილებაა მათი მხრიდან. ამ არჩევანის გამო სულ სხვანაირი ტაქტიკით დაიწყება თამაში. დინის არჩევანი ჩვენ მოულოდნელობის ტაქტიკა გამოვიყენეთ. თუ მეტოქე ვერ გაიგებს არჩეული გმირის ზუსტ დანიშნულებას, შენი უპირატესობა შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს. თავის დახცევა უნდა, მაგრამ არა, ჰუჰუ შეტევაზე გადადის და ლინას ანადგურებს. ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეჰოუმის დამწყები მოთამაშეები არ არიან. უბრალოდ საითი თამაშობს შესანიშნავად. როდესაც ამ ხელა აუდიტორიის წინაშე თამაშობ და იცი, რომ სახლიდან ყველა გიყურებს და შენი იმედი აქვს, ვცნობ თუ რამ ხელა რისკის წინაშე ხარ. მათ გამარჯვების რეალური შანსი აქვს. 357-ს გადაუარეს. ნატურალ პროფერტის უკანასკნელი დარტყმისთვის ემზადება. ეჰოუმის მთლიანი გუნდი განადგურდა. თამაში დასრულებულია. ეჰოუმი დანებდა და გამოეთიშა თამაში. ჩვენ პირველი ფინალისტი გვყავს. სიტი განაგზობს ბრძოლას. ეჰოუმი დამარცხებულია. $1 მილიონი. $1 მილიონი ძალიან ბევრია. თამაშისთვის ამდენი დროის დათმობა ღირდა. არ ფიქრობ, რომ მოწევა რამე კარგს მომიტანს. მე მგონი ცუდი აზრი იყო დაწყება. როდის დაიწყე? 2 წლის წინ. არასწორი გადაწყვეტილებები იყო. მოწევის დაწყება შენი და შენი ყოფილი შეყვარებულის დაშორებას ემთხვევა. ხო, რთული პერიოდი იყო. მან უკვე გადაიტანეს ყველაფერი და აგრძელებს ცხოვრებას. ადრე, როდესაც ისიც თამაშობდა, დოდას შეგრძნება მქონდა, რომ საერთო ინტერესები ჰქონდა. ჩემი აზრით ამ ტურნირს უყურებს, რადგან ძალიან დიდია. იმედი მაქვს, რომ მასთან დარეკვის შანსი მომეცემა. საბოლოოდ მექნება საამაყო ამბავი, რაზეც დალაპარაკებას მოვახერხებ. იმედი მაქვს, რომ
სარსაც უპასუხებს. და ვეტყვი, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ. როდესაც რუსებს და უკრაინელებს ეთამაშები, ისინი უბრალოდ არაპროგნოზირებადი გუნდები იყვნენ. წარმოადგენაც არ მოგრას ფიქრობენ რუსები და სწორედ ეს იყო მათი საუკეთესო იარაღი. ჩვენ ვერთობით მოდუნებას ვცდილობთ. ამით მოწინააღმდეგეს შეშინება გვინდა. ერთგვარი ფსიქოლოგიური წნეხია, ჩემი ქცევით სხვის შეშინებას ვაპირებ. ერთ-ერთი მიზეზი, რაც მასში მომწონს, ისაა, რომ რთული ცხოვრების შემდეგ, რომელიც მან გადაიტანა, მაინც ყოველთვის კარგ განწყობაზეა. ყოველთვის მხიარულია. როდესაც პირველად გამოჩნდა დოდას ტურნირზე 12 წლის ბიჭგავდა. ყველა კითხულობდა თუ ვინ იყო ეს ბავშვი, სერიოზულად არც კი აღიქვამდნენ. ის კი ყველას ანადგურებდა თამაშისას. ინტერნეტში მოვკარი თვალი, როგორ მუშაობს ის კლავიატურით. ნამდვილად აჰიპნოზებს მისი ყურება. ვფიქრობ, რომ დანილმა პიანინოზე დაკვირცოდნისგან დიდი სარგებელი მიიღო, რადგან ხელები ძალიან განვითარებული აქვს. სწორი, კარგი მოძრაობების შესრულება შეუძლია. უნიკალურის, რომლებსაც თამაშის მოგება შეუძლია. მას სურს, რომ მთლიანად თავის ოსტატობას დაეყრდნოს და მის წინაშე მყოფი მოწინააღმდეგე თავისი ნიჭით დაამარცხოს. ამით კი გამარჯვება მოუტანოს გუნდს. მის ნაკლად შეიძლება სულ სწრაფობა ჩაითვალოს. მას სურს თავისი სვლები, რაც შეიძლება სწრაფად შეასრულოს. ამის გამო ცოტა სულელურად ჩანს მისი გადაწყვეტილებები. ის ახალ განსხვავებულ ტაქტიკებს გამოცდის, წინ გაუსწრებს ორთაბრძოლებს, რადგან დარწმუნებულია საკუთარ შესაძლებლობებში. მისი მოუთმენლობის გამო შეიძლება თამაშიც კი წავაგოთ. პროფეტი წინ მიიწევს, პირველი სისხლი დაიღვარა. სპროტიც შანშინგს უტევს, სავარაუდოდ ორმაგი მოვლა იქნება. დენდი საბოლოოდ დარტყმა და ხვდება მიზანს. დენდი არა შეუძლებელია. ის ამას არ უნდა აკეთებდეს, წინ მიიწევს. იწყებს, ჰენქსი აგრძელებს. კოლცნეფით. მიუახლოსაა დამარცხებასთან. მაინც ახერხებს გადარჩენას. დენდი ტელეპორტის საშუალებით უსაფრთხო ადგილას გადაინაცვლებს. იჯი მარცხდება, ნავი აგრძელებს ტურნირში მონაწილეობას. გუნდები, რომლებსაც ფან-კლუბები ყავთ, ძირითადად ერთი ეროვნების მოთამაშეებისგან შედგება. ჩვენი გუნდი კი მსოფლიოს მრავალ ქვეყანას მოიცავს. მისთვის ეს უფრო ძნელია ვიდრე ჩვენთვის. რადგან მას ის ადამიანური მხარდაჭერა არ გააჩნია, რომელიც ჩვენ გვაქვს. ცხოვრებაში ერთ-ერთი ურთულესი ჩემი ოჯახის დარწმუნება იყო, რომ მე გეიმინგ კარიერა მინდოდა მქონოდა. ძალიან ძნელია, როდესაც ასენელა იწყებ, მაგრამ გაქვს იმედი, რომ მომავალში დაგიფასდება, რადგან ამ ხელად რო შესწირე ამ საქმიანობას. ისინი კი მუდამ გიმეორებენ, დროა ნამდვილი სამსახური მონახო. მე ლოს-ანჯელესში, ლანკასტერში, კალიფორნიაში დავიბადე. იქ მშობლებთან ერთად ცხოვრობდი. დაახლოებით 2 წლის ვიყავი, როცა მამამ დედა მიატოვა. მას არაფერი უთქვამს, უბრალოდ ჩაალაგა ბარგი და წავიდა. დედას ჩემი და ჩემი ძმის გაზრდა. მარტოს მოუწია. პარალელურად კი იურიდიულ სასწავლებელში დადიოდა. იოლი არაა. როდესაც იურიდიულს ამთავრებ, სამსახურის შოვნა გიწევს და თან სტუდენტური გადასახადები გაქვს დარჩენილი. ეს სამსახური გამოჩნდა და აქ მოგვიწია გადმოსვლა. მას შემდეგ ჩემით ვზრდი შვილებს. ეს ფოტოალბომი მე კლინტონისთვის დავამზადებინე. ასაკის მატებასთან ერთად ფოტოებს ვამატებდი ამ ალბომში. ჩემი ორივე შვილი ძალიან აქტიურად იყვნენ სპორტით დაკავებულნი. ყველაფერს ინტერესი ჰქონდათ, ამიტომ მომიწია ისინი არჩევანის წინაშე დამეყენებინა. სეზონზე მხოლოდ სპორტის ორი სახეობა. მაქსიმალურად ვცდილობდი მათ თამაშებს და ვარჯიშებს დავსწრებოდი. ძალიან ძნელი იყო. კლინტონი სანტა კლაუსუზის კალთაში, სანტა კი მისი ძმაა.
ჩემი ძმა უფრო გაბრაზებულია მამაჩემზე ვიდრე მე. ის ხშირად ფიქრობს მასზე და ბრაზდება. და ჩემი ხება მე უბრალოდ დავბლოკე გონებაში. თითქოს არც არასდროს არსებობდა. ამ ფოტოზე ჩანს, რომ კლინტონი უკვე კომპიუტერული თამაშებითაა გატაცებული. სახლში იჯდა და დოტას თამაშობდა. კონკურენტუნარიანი იყო, სპონსორი ან გუნდში თამაშობდა და ყველაფერი გააჩნდა, რაც ესაჭიროებოდა. ჩემი აზრით, სწორედ ამ დროს დაიწყო დედასთან უთანხმოება. არანორმალური რეჟიმი მქონდა. მე ევროპული გუნდის წევრი ვარ, რის გამოც უცნაურ დრომდე ფხიზლად ყოფნა და ან ძალიან გვიანად გომამიწევდა. ჩემი სტანდარტული დღე სხვისთვის შეიძლება მიუღებელი იყოს. უძინარი ღამეების დროს ჩვენი ძაღლი ძმასთან იყო. ხშირ შემთხვევაში ამის გამო დედაც სიყვიძებდა და ეს კონფლიქტის მიზეზი ხდებოდა. მსგავსი ღამეები წლები გრძელდებოდა. რამაც იქამდე მიმიყვანა, რომ მას უთხარი. დროა სადმე სხვაგან წახვიდე. რეალურად მე სახლიდან ჩემი გეიმერული კარიერის გამო გამომაგდეს. სახლში შემოსვლისას კლინტონი მაგიდას ეძებს, რომელიც არ ჰქონდა. მე უამრავი გადასაყრელი გამზადებული ნივთი მქონდა, საიდანაც კლინტონმა მწვანე მაგიდა მოიტანა. ეს შესანიშნავია და ეძახა მან. არ მქონდა კომპიუტერის მონიტორი, რისთვისაც მეგობარს მივაკითხე, რომელმაც ზედმეტი მომცა. სხვა ვარიანტი არ მქონდა, გამოვართვი და ასა მაღლებლად ორი წიგნი შევუდე ქვეშ, რათა უკეთ დამენახა. ღარიბულად მქონდა მოწყობილი, არ მგონია ტურნირზე გამოსვლისას უკეთეს კომპიუტერზე განსხვავებულად თამაშობდა. კლინტონი დოტას როკი ბალბოა. შეიძლება ითქვას, რომ ამერიკაში ის ერთ-ერთი პირველი გამორჩეული მოთამაშე იყო და სხვა არც არავინ მახსენდება მასზე უკეთესი. ჩრდილოეთ ამერიკაში არ იყვნენ კარგი ამერიკელი მოთამაშეები. ფიარს ყველა პატივს სცემდა. უამრავ ადამიანს ვიცნობ, ვინც შეეშვა დოტას თამაში და სხვა საქმით აკავდა. მე კი ბოლომდე შემორჩი და ახლა უხუცეს მოთამაშედ ვითვლები. Constant commitment to the game. He's really shown that he doesn't give up. მამის გარეშე გავიზარდი, ამიტომ არავინ მყავდა გვერდით. ბიჭური საკითხები რომ ესწავლებინა ჩემთვის. ფიქრობ, სწორედ უმამობამ განაპირობა ჩემი პიროვნების ჩამოყალიბება. ცდილობ გუნდში ყველაფერი კარგად გავაკეთო. მამის როლი მაქვს მორგებული. ფიქრობ, რომ ის გრძნობს ჩვენს მიმართ პასუხისმგებლობას, რადგან გუნდის კაპიტანია, შეიძლება ითქვას, რომ ჩემი პირადი მასწავლებელია. მას ჩემთვის უთქვამს, რომ თუ რამეზე საუბარი მსურს, ის ყოველთვის მზადაა მომისმინოს. მას დოტას ძმასავით აღვიქვამ. არასდროს მქონია შინაგანი ეგო იმისა, თითქოს სხვაზე უკეთესი ვიყო რამით. მე ყოველთვის მზად ვარ დავეხმარო ახალ ბედებს. სწორედ ეს არის ჩემი როლი ამ თამაში. ვცდილობ სხვების დახმარებას. ფიარი ამ სფეროში დამკვიდრებაში დამეხმარა. რთულია მხოლოდ შენით გაიკვლიო გზა. როდესაც ვიწყებდი, მისი პირადი ფანი ვიყავი. მის თამაშებს უყურებდი, მან კი შანსი მომცა. მაღალ დონეზე მეთამაშა. რომ არა ფიარი, მე დღეს აქ არ ვიქნებოდი. დარწმუნები შემიძლია მის თქმა. მატჩი გავარდნაზე. მატჩამდე ყველანი ვფიქრობდით, რომ UFC კარგად არ გამოიყურებოდა, მაგრამ მარცხის შემთხვევაში ვეღარაფერს მოვიგებდით. ასე რომ დიდი რისკი იყო. 36 წუთი მატჩის დაწყებიდან და UFC 7000 ოქროს უპირატესობას ფლობს. თამაშის მსვლელობისას რამოდენიმე შეცდომა დაუშვით. ჩვენი ორი გმირი მოწყვეტილი იყო დანარჩენებს, მათ კი ხუთივე ერთად ყავდათ. რამაც შეტევაზე გადმოსვლა და ჩვენი ბაზის აღება აფეთქებინა. ისინი თამაშის დასრულებას და ბაზის განადგურებას აპირებდნენ. Online Kingdom-ი ტურნირიდან გამოთიშვასთან ძალიან ახლოსაა. ჩვენ უბრალოდ რაიმე უნდა მოგვემოქმედა. პირველი მე შევდივარ. ინიციატივა ჩემ თავზე ვიღებ. პირველი მე შევედი და ყველა ჩემზე გადმოვარდა იმის მაგივრად, რომ ბაზა გაენადგურებინათ. კლავ Silver Cross-ი ფიარის უკან დახევას ცდილობს. ის ღორად გადაიქცა, როგორ ახერხებს კლავ ცოცხალი რომ იყოს. MUFS-ი უკან დაიხევს. მატჩის ბედი შემოვაბრუნეთ, როცა მათი ყველა გმირი დავხოცეთ. შემდეგ მათი ბაზისკენ გადავიწიეთ. Silver Cross-ი გამოეთიშა თამაში. მორფლინგიც მკვდარია. ბარაკები დაინგრევა. MFC დაბრუნების არანაირი შანსი აღარ აქვს. Online Kingdom-მა ისინი ტურნირის მიღმა დატოვა. შესანიშნავი თამაშია. მთელი ჩვენი გუნდი ჭკუიდან შეიშალა.
Fear-მა იტვირთა ლიდერობა და შეუძლებელი შეძლო მისმა გუნდმა მსგავსი არაფერი მინახავს დარჩი ჩვენთან და მალე დავბრუნდებით კიდევ უფრო საინტერესო თამაშებით. სკიჩი ისინი 2008 წლის გამარჯვებულები არიან. ერთ-ერთი საუკეთესო აზიური გუნდი, მაგრამ ჩვენ მათი არ გვეშინია. ბოლომდე შევებრძოლებით. ჩემ თანაგუნდელებზე დარწმუნებით ვერ ვიტყვი, მაგრამ მე არ მეშინია მათი. მათი დამარცხების სურვილი მამოძრავებს. მსგავსი ემოციით ვარ სავსე. მოგესალმებით გამარჯვებული გუნდების დაპირისპირებაზე, სადაც City ნავის წინააღმდეგ იქნება. გამარჯვებული დიდ ფინალში გადადის. ტელეპუბლიკა მათ უჭერდა მხარს. მათი გმირების არჩევაც საკმაოდ დამაინტრიგებელი იყო. ჩვენთვის ნამდვილად სიურპრიზი გამოდგა. თუმცა ჩვენ მოსაგებად ვიყავით განწყობილები. მათი დამარცხება და ჩვენი სიძლიერის დამტკიცება გვინდოდა. საითმა შეძლო და სინგაპურის საუკეთესო მოთამაშეები გაერთიან ერთ გუნდში. 1 მილიონი. ნავიგატორ ნასტურებულად და მშვიდად გამოიყურება. მათ ზუსტად იციან თავიანთი სტრატეგია. ყველაფერი თამაშზე იქნება დამოკიდებული. უნდა ითქვას, რომ ნავის შემადგენლობა არ არის დაუმარცხებელი. ისინი თავიანთ ჩანს ელოდებიან და სავარაუდოდ მკვლელობასაც ვნახავთ. მათ გამოიჭირეს ერთი გმირი და შეეხება ბლოკის ქვედა ნაწილს. სვენ გაშეშებულია და მასაც კლავენ. Light of Heaven-ი აქტიურობს, მაგრამ უკანასკნელი დარტყმა დენდის ეკუთვნის. ნავი დომინირებს ამ ფინალში. მათ გამოიყენეს შანსი და ცდილობენ თამაშის ბოლომდე მიყვანას. HY ნებდება. ნავის წევრები მონიტორებს აღარც კი უყურებენ. ერთ ადგილას ვერ ჩერდებიან. მათ მოიპოვეს გამარჯვება. ნავი დიდ ფინალშია და ისინი $1,000,000-ისთვის ითამაშებენ. საითი დამარცხებული ჯგუფში გადადის და იქ გამარჯვებულს დაუპირისპირდება. კიდევ ერთი მარცხი და საითი გამოეთიშება ტურნირს. ჩვენ საკუთარი თავით რწმენა დავგარგეთ. ნავისთან მატჩი ძალიან დიდი იმედგამათრუებელი იყო ჩვენთვის. ეს მატჩი გადამწყვეტი მომენტი იყო. დავწუნდი, რომ ცხოვრებაში მხოლოდ საკუთარ თავს უნდა ენდო. რა თქმა უნდა, სხვებსაც შეგიძლია დაუჯერო, მაგრამ საბოლოო ჯამში მხოლოდ საკუთარი თავი არ გიღალატებს. მინდა რომ სოფლიოში ნომერ პირველი გეიმერი ვიყო. საბოლოოდ ისე გამოვიდა, რომ დედაჩემისნაირ რთულ გზას გავდივარ ცხოვრებაში. მან ბევრი იბრძოლა, რომ დღევანდელ დღემდე მოეღწია. მეც მსურს ჩემს საქმეში შრომა დამიფასდეს. მამა არასდროს ბყოლია, ამიტომ როდესაც რაიმე კითხვა მიჩნდებოდა, ყოველთვის დედაჩემს ვეკითხებოდი. მას დიდი გავლენა აქვს ჩემს ცხოვრებაზე. სამსახურიდან დაბრუნებული ყოველთვის აღტაცებით განიხილავს თავის მოგებულ საქმეს. ყოველთვის ამაყივა, როცა დიდ საქმეებს იგებს, რადგან ვიცი, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამას მისთვის. გონებაში ყოველთვის ვფიქრობ ამ ტურნირზე. თუ მოვინდომებ, კარგად ვითამაშებ და გავიმარჯვებ, საბოლოოდ დაუმტკიცებ ყველას, რომ ამ საქმიდან რაღაცა გამოდის. Online Kingdom-ი გავარდნის პირასაა, გამარჯვების შემთხვევაში კი E-Homes დაუპირისპირდება. ამ მატჩი დამარცხებული სახლში მიდის. E-Home-ი ძლიერად გამოიყურება. ჩვენ უკეთესი გმირები გვყავდა და გუნდურობაშიც უკეთესები ვიყავით. Online Kingdom-ი გაიყო, ისინი სანტას აშეშებენ. Windrunners მოკლავენ. დიახ, მოახერხეს 2-0 Online Kingdom-ის სასარგებლოდ. მოსკოვ 5 არ მგონი ასეთი დასაწყისი მისაღები იყოს მათთვის. Online Kingdom-მა მშვენივრად დაიწყო მატჩი. გამარჯვებასთან ძალიან ახლოს ვიყავით, სანამ გარკვეულმა შეცდომებმა თავი არ იჩინა. შედება შეიძლება ჩაიშალოს 4 გმირი დგას ერთმანეთის გვერდ-გვერდ. ცუდი დროა შერჩეული. კომუნიკაციის პრობლემა იყო, რადგან ინტერნაციონალური გუნდი ვართ. ჩემი აზრით ერთი ქვეყნის გუნდს. სხვებთან შედარებით დიდი უპირატესობა აქვს. თითქმის მიაღწია მიზანს. Fear-ს საქმე ცუდად აქვს, ის ბორკილებ დადებულია და ლაკოსტეც იქვია. მან თავისი ულტიმატი გამოიყენა. ჩვენ საქმე უკან დაგვივიდა, მათ ნელ-ნელა დაგვამარცხეს. საბოლოოდ მათ ჩვენი ბაზა აიღეს და ყველა ბარაკი დაანგრიეს. Online Kingdom-ის საქმე ძალიან ცუდადაა, მათ 3 გმირი დაკარგეს. ენიგმაც განწირულია, მთელი გუნდი განადგურებულია, მათი ბაზა აღებულია და მოსკოვ 5 E-Homes დაუპირისპირდება შემდეგ მატჩი. Online Kingdom-ი გამოეთიშა ტურნირს მიუხედავად დიდი მოლოდინისა. საბოლოოდ Fear-მა და Online Kingdom-მა ვერ შეძლეს გამარჯვება და ტურნირში მონაწილეობას მოსკოვ 5 განაგრძობს. Online Kingdom-ი გამოეთიშა ტურნირს, მათ $25,000 მოიპოვეს. მარცხი გუნდში ყველასათვის ძალიან ემოციური იყო.
წარმომიდგენია თავს როგორ გრძნობდა. ზოგი ამ ყველაფერს ძალიან პირადულად აღიქვამს და ყველაფერს აკეთებენ გამარჯვებისათვის. ძალიან ამაღელვებელი იყო, როდესაც ჩვენ საუკეთესო 8 გუნდში მოვხდით. მას კი მეტის მოლოდინი ჰქონდა ჩვენგან. ის რომ ჩვენ ამ ეტაპამდე მოვახციეთ, მთლიანად ფიარის დამსახურება. თუ იმდენს ვერ მიაღწევ, რისი მოლოდინიც ჰქონდა. რა თქმა უნდა, ეს ცუდად იმოქმედებს შენზე. ყველა ჩვენგანი დამწუხრებულია, მაგრამ უკვე ვერაფერს შეცვლი. სახში დავბრუნდები. ჩემს ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება უნდა მივიღო. მინდა თუ არა დოტას თამაში პროფესიონალურ დონეზე. რა თანხის გამომუშავება შემიძლია ამით? რა დროის დახარჯვა მომიწევს, რომ 100%-იანი შედეგი მივიღო? ამ მიზნის მისაღწევად ერთადერთი გზა ჩემ თანაგუნდელებთან ერთად მარტო გადასვლა. ჩვენ ვივარჯიშებთ და დარწმუნებულები ვიქნებით, რომ ბოლომდე ამ საქმეში ვიქნებით. უმიზედოდ არაფერი არ ხდება და როდესაც რაღაც ცვლილება, შენ ყველაფერი უნდა გააკეთო მიზნის მისაღწევად. ვიმედოვნებ, რომ ჩინურ გუნდებს შესწევთ ძალად წაგებული ჯგუფიდან ამოსვლის. მოწინავე 3 გუნდი, ნავი, სითი და ერთი ჩინური გუნდია, რომელიც მსურს, რომ ეჰოუმი იყოს. ვიმედოვნებ, რომ ეჰოუმი ტურნირს მოიგებს. მას ღორად აქცევენ. მათ ესაჭიროებათ ეს მკვლელობა. გაშეშებულია ის პატარა გოჯია. ის უკვე მკვდარია. სლარდარ 820 თითქმის მკვდარია. მან ბოროუ სტრაიკი გამოიყენა, ასევე ეპიცენტრი 3-5-7 ორმაგი მკვლელობა. ვიევერისგან ეჰოუმი კარგავს FCB-ს. მოსკოვ ფაიდი ომის მსხვერპლია, ღმერთო ჩემო. ჩინეთში ეს თამაში პროფესიად ითვლება. ჩვენ დაძაბულები ვართ, რადგან აუცილებლად უნდა მოვიგოთ, თუ ვერ მოვიგებთ, ან დავმარცხდებით უცხოურ გუნდთან. ჩინელი გულშემატკივარი დაეჭვდება ჩვენს პროფესიონალიზმში. ლაიონი პოულობს მას და ექსავს. გაშეშება შეძლო. მაილს ცუდ სიტუაციაშია. რთულ მდგომარეობაში გამოიჭირეს. ულს იყენებს, მაგრამ მიზანს აცილებს. ჩინეთი მთელი მსოფლიოს წინააღმდეგ. ესაა შექმნილი მდგომარეობა. ჩვენი მოგება აუცილებელია, რადგან ჩემ გუნდს მუდამ ვეუბნები, თუ ტურნირზე გადიხარ, პირველ ადგილზე უნდა გახვიდე. ეს ჩვენი ტრადიციაა. BLT ტელეპორტაციის უნარს იყენებ. FSB პირველად აშეშებს მეტოქეს. მის ერის ზედმეტად დიდხანს არ ჩანს. ვცნობ, რომ უცხოურ გუნდებს ჩვენი დამარცხება განსაკუთრებით უნდათ. BLT საკმარისად შეეცადა. FSB რა დროულად აქცია მეტოქება ყაყად. მისერი დამარცხებულია. ჩვენი თამაშის შემყური ყველა რწმუნდება, რომ ჩვენი დამარცხება შეუძლებელია. მამა ჩემი აქ მუშაობს. რაც თავი მახსოვს, კომპანიაში ლოგისტიკური საქმიანობით არის დაკავებული. ის არის პასუხისმგებელი კონტეინერების გადაადგილებაზე ერთი ადგილიდან მეორეზე. ჩემს ბავშვობაში დღეში 15-16 საათი მუშაობდა. ამ საქმის გარდა სხვა ვერაფრის გაკეთებას ვერ ასწრებს ცხოვრებაში. ყოველთვის მეუბნებოდა, რომ სწავლაზე უნდა გამეკეთებინა აქცენტი, რადგან მისი ბედი არ გამეზიარებინა. არ სურს, რომ მეც მის მსგავსად რთული ცხოვრება მქონდეს. ხშირად არ გვეძლევა შანსი, რომ დაამტკიცო შენი პირველობა მსოფლიოში. The chance to be the best in the world at something, you don't get it much in life. ფინალური დღე. დარჩა 3 გუნდი. ჩემი შვილისგან გამიგია, რომ სადღაც მუშაობს, რასაც დოტას ეძახიან. უამრავ დროს უთმობს ამ საქმიანობას და შედეგი კი არ აქვს. ძალიან იმედგაცრუებული ვარ, სკოლაში წასვლას ყოველთვის დავსარიდებდა და კომპიუტერის თამაში ერჩივნა. დილით ძილის შემდეგ კომპიუტერის მეორე დილამდე და ისევ ძილი. მინიმუმ 15 საათს კომპიუტერთან ატარებს.
მისი ცხოვრება ჩემი შვილის ცხოვრება ასეთია. მე მინდა რომ ჩემმა შვილმა ბევრი ისწავლოს. ჩემნაირად არა. მე არასდროს მისწავლია. ახალგაზრდობაში მეც მისნაირი ვიყავი. თელ დროს თამაში ვატარებდი, ახლა კი ვნანობ რომ არ ვისწავლე. იმედი მაქვს რომ ჩემი შვილი გააგრძელებს სწავლას და ჩემზე კარგ განათლებას მიიღებს. ის ჩემი იმედია. ფინალურ ეტაპამდე გასვლის გამო ბენედიქტს 2 გამოცდის გაცდენა მოუწია, რის გამოც მას ბოლოს სემესტრის ახლიდან გავლა მოუწევს სკოლაში. მის გუნდს ერთი გამარჯვება აკლია დიდ ფინალამდე. ძალიან მინდა მოგება. HY-ისთვის ეს მშვენიერი არჩევანი იყო, ბრწყინვალე არჩევანი. მას ჯეროდა რომ ჩვენ მოვიგებდით, ეს იყო მშვენიერი შანსი, რომელსაც ვერ გაუშვებდა ხელიდან. მოემზადეთ, გაიარეთ ავტორიზაცია, წაივარჯიშეთ. გადასცეთ და შემდეგ შემოგვიერთდით ლობიში. ასეთი შანსი ცხოვრებაში ერთხელ გეძლევა. თუ ერთს გაუშვებ, შეიძლება მეერე ვეღარ გამოცადო იგივე შეგრძნება. ჩვენ საპასუხო მატჩს ვუყურებთ. ეჰოუმის წინააღმდეგ. ეჰოუმი კიდევ ერთხელ დაუპირისპირდება გუნდს, რომელმაც ის დამარცხებულის კალათაში გადაიყვანა. ძალიან დიდი ფსიქოლოგიური წნეხია განსაკუთრებით გმირების არჩევაზე. გუნდის საბოლოო შედეგზე ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა სწორედ მას ეკისრება. Shadow Fendi HY ამ გმირით იქნება ყველა მიცის რომ როგორ გადავიდეს კონტრშეტევაზე Shadow Fendi ძალიან გაბედული ნაბიჯი იყო საითისგან თუ საით თამაშის დაწყებიდანვე მოიპოვებს უპირატესობას ეს მათ დიდ ბიძგს მისცემს HY-ის მალე გაუვა Black King ბარის ეფექტი შესანიშნავი შეტევა HY გამოთიშეს თამაშიდან ხეებში დაიმალე მათ გამოჭერა სურთ. ხომ გითხარი ხეებში უნდა დარჩენილიყავი, რატომ გამოხვედი? ხეებში დარჩი, ხომ გითხარი, რატომ გამოხვედი? მას გადახტომა სურს, მაგრამ საკმარისი მანა არ აქვს. გითხარი. რატომ არ დამიჯერე? ყველაფერი რიგზია. მათ უკვე 3 გმირი დაკარგეს. ორმა გიმგვლელობა ისინი კოშკისკენ მეიარდებიან. HY ულოცავს მეტოქეს კარგ თამაშს. City დანებდა. ეჰოუმი ფინალშია, ჩინელების მთავარი იმედი კვლავ ტურნირზე რჩება. ისინი ნავის დაუპირისპირდებიან, ვისთანაც ერთხელ უკვე წააგეს. საითი გამოეთიშა ტურნირს. მათ $150,000 მოიპოვეს. პირველი ადგილის დაკავება ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის. ამას გარდა ჩემი სწავლის ამბებიც უკან წავიდა. ტურნირის გამო ყველაფერი ერთმანეთთან იყო კავშირში და ყველაფერი ერთდროულად ჩამოიშალა. რთულია ამას გავუმკლავდი. ყველაფერი შეიცვალა. ახლიდან მომიწევს ცხოვრების დაგეგმა. ბევრი რამ ვისწავლე. უნდა გაანალიზო შენი შეცდომები, რაც ყველაზე რთული ნაწილია. საქმის გაკეთება მარტოს არ გამოგდის, ამიტომ თუ ყველაფრის გაკეთებას მარტო გადაწყვეტ, საბოლოოდ არაფერი გამოვა. ბედისწერის მჯერა და ჩემ თავს ვეუბნები, რომ გამარჯვება არ არის აუცილებელი, რადგან კიდევ ბევრი რამ არის ცხოვრებაში წინ. თუ როგორ ექცევი ხალხს, ვინც გიყვარს. ვფიქრობ, რომ სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი ცხოვრებაში. ეს ბიჭები გამოაჩინე უსამართლობაა. ისინი გადაიღე, მე ახლა ხანს გავიღვიძე. ჩემი ვარცხნილობა საშინლო მდგომარეობაშია, მაგრამ დიდად არ მანაკლებს. ყველაფერი თან მაქვს. ასე რომ წავედით.
ფინალური დღეა. დოტა 2 საერთაშორისო ტურნირისა. ნავის ერთი მატჩის უპირატესობა აქვს და თავს კომფორტულად გრძნობს. დიდი ფინალისტი ვინ მოიპოვებს $1 მილიონ. ნავი მთელი ტურნირის მანძილზე ერთი სტრატეგიით თამაშობდა და მისი დამარცხებელი ჯერ არავინ ჩენდა. ნავის სტრატეგია მე-10 წუთიდან ინტენსიური შეტევებისა და პირველი 15 წუთში თამაშის მოგება. სტრატეგიები ძალიან მგრძნობიარეა, თუ ერთხელაც არ გაამართლეს, მატჩის ბედის შემოტრიალება შეიძლება. შეიძლება ძალიან რთული გახდეს. ეჰოუმი ცნობილია თავდაცვითი სტრატეგიით. დროა დავიწყოთ თამაში. მოთამაშეები გმირების არჩევას დაიწყებენ. სასწორზე კი $1 მილიონი დევს. ნავის 2 გამარჯვება სჭირდება, ეჰოუმს კი 3. ნავი ძველ სტრატეგიას იყენებს, რომელიც სამ ძირითად გმირზეა დამყარებული. ეჰოუმი შეეცდება ნავის ადრეულ შეტევას გაუმკლავდეს. ყველაფერი დენდიზეა დამოკიდებული. პილოტი პორტირებას ახდენს. დენდი კოშკისკენ იხევს, მოასწრებს გაქცევას. არა, ვეღარ ახერხებს. უკანასკნელი დარტყმა 3-5-7 და ვენომანსერი ერთიანი ძალებით ამარცხებენ დენდის. დენდი ყოველთვის კარგად თამაშობს და ძირითადად უშეცდომად ასრულებს მასზე დაკისრებულ როლს. დენდი მოუთმენელი მოთამაშეა ჩინელი მოთამაშეებისგან განსხვავებით. ისინი მის შეცდომას ელოდებიან და როგორც კი შესაფერის დროს იხელთებენ, მოკლავენ და გაიმარჯვებენ კიდეც. რუკის ცენტრში ისევარეულობა 3-5-7 პელტე და სხვა ყველა დანარჩენი მარჯვენა მხარესაა. დენდი კი მაღლა, მას ცუდი პოზიცია უჭირავს. ნავი რისკიანად თამაშობდა. დენდის არ აცლიან არაფერს, მას არც ერთი მოკლა არ აქვს. ნავი უტევს მოწინააღმდეგეს, კერძოდ კი არც სტაილი. ის ცუდ ადგილასაა. დაიდუმიც, Black King ბარის ფუნქცია ორივეს გამოყენებული აქვს. Light to Heaven-ი იყენებს რევიჩს, მაგრამ ეჰოუმი ვერაფერს აკეთებს. ისინი შენს უმნიშვნელო შეცდომასაც კი გამოიყენებენ და ამის წყალობით მოიგებენ თამაშს. ნავი განებდა. ეჰოუმმა გამარჯვება მოიპოვა. ნავი კი ვერ იჯერებს ამ ყველაფერს. მთელი ტურნირის მანძილზე დომინირებდნენ. ეჰოუმი კი პირველად იგებს ასე დამაჯერებლად. ნავის პირველი მარცხი იყო მთელი ტურნირის განმავლობაში. ისინი დიდ ფინალამდე დაუმარცხებლად მივიდნენ. 15 წუთიანი შესვენების შემდეგ დაუბრუნდებით. ნავის დამშვიდება სჭირდება. ეჰოუმი კი კვლავ ასეთი უნდა დარჩეს. შვენიერი თამაში შემოგთავაზეს მათ. ნებისმიერი მარცხი სევდიანს ხვდის. ოჯახის სურათებს აქ ვინახავთ. ესენი ჩვენი მშობლები არიან. ეს კი ჩვენი საყვარელი ფოტოა. ჩვენ რთული ბავშვობა გქონდა. მამა ყველა ჩვენგანისათვის მუშაობდა. ის ყოველთვის ნებისმიერ პრობლემის დროს გვეხმარებოდა. უბრალოდ თხოვდი და ყველაფერს მისრულებდა. მეც კატიასაც და დანილსაც. დანილი და მამა მეგობრებივით იყვნენ. ჩემი მეუღლე ძალიან კარგი მეთევზე იყო. დანილი კი მისი საუკეთესო მოსწავლე. დანილს მამის მსგავსად მოთმინების უნარი და საკუთარი თავის კონტროლი გააჩნია. მას საათობით შეეძლო ჯდომა ანკესით ხელში. მათ საათობით ჯდომა და ერთმანეთთან ყოფნით თკბობა შეეძლოთ. მათ უსიტყვოდ ესმოდათ ერთმანეთის. ერთ დღეს ათევზეოთ უნდა წავსულიყავით, მაგრამ მამა აღარ გამოჩნდა. სახლში გვიან მოვედი და ის ძალიან ცუდად იყო. საავადმყოფოში გადაიყვანეს. მან იქ დარჩენა გადაწყვიტა, რომ დარწმუნებულიყო ყველაფერში. საბოლოოდ კი კიბო აღმოაჩნდა. შოკი იყო ჩემთვის, როდესაც ასეთი გამხდარი მამა ვნახე. ვერ ვიჯერებდი, რომ ის იყო. დარწმუნებულები ვიყავით, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაგრამ ყველაფერი ძალიან მალე მოხდა.
ძალიან დამწუხრებული ვიყავი და გაუთავებლად ვტიროდი. გული მწყდებოდა რომ ბევრჯერ არ მithქვამს მისთვის თუ რამდენად მიყვარდა. მამის სიკვდილის შემდეგ სათევზაოდ აღარასოდეს წასულა. მისთვის ეს ყველაფერი წარსულში დარჩა. ეს მხოლოდ წარსულია. შეიძლება ითქვას რომ კომპიუტერთან დიდ დროს იმიტომ ვატარებ რომ იმ დროს მასზე არ ვფიქრობ. ყურადღების გადამტანია. სწორედ ეს ფაქტორი მიბიძგებდა მეტი თამაშისაგან. შეიძლება სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი თუ რატომ თამაშობ დღემდე. ისე შეიძლება საერთოდ არ მეთამაშამ. დანილისა და დედაჩემის ურთიერთობა ძალიან გაძლიერდა ბოლო პერიოდში. ისინი მხარში უდგანან ერთმანეთს და ძალიან კარგი მეგობრებიც არიან. ვფიქრობ, რომ დანილისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. 5 წლის წინ ბევრ რამეს ყურადღებასაც კი არ მივაქცევდი. ახლა კი ბევრ რამეზე ვფიქრობ. ძირს ეცები და წამოდგომა უნდა შეძლო. სწორედ ამის შესწავლას ვცდილობ. წამოდგომის სწავლას. ჩემი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი მონაკვეთია, რადგან ქრისტვისაც მიშრომია ფუჭი არ იყოს. ახლა კი მაქვს შანსი ოჯახისათვის მოვიგო ეს ტურნირი. სწორედ ახლა ნავი და ეჰოუმი ერთმანეთს დიდ ფინალში უპირისპირდებიან. ნავიმ ერთი მატჩი უკვე დათმო. ეჰოუმთან და ანგარიში 1-1-ია. ორივე გუნდს 2 მატჩის მოგება ესაჭიროებათ $1,000,000-ისთვის. რადგან ჩვენი არჩევნები ძალიან განსხვავდებოდა ერთმანეთისგან, უფრო პასიურები გავხდით. ხალხი ფიქრობდა, რომ პირველი მარცხის შემდეგ მეორესაც წავაგებდით. შეიძლება მცირედ დემორალიზებულები ვიყავით, მაგრამ ხვდებოდით, რომ განსხვავებული სტრატეგიით უნდა გვეთამაშა, რადგან რაღაც გვაკლდა. ენიგმას არჩევანის ერთადერთი მიზეზი ძლიერი გუნდური თამაშის შესაძლებლობის ქონა იყო. 5-5-ზე დაპირისპირებაში. ამ გმირით არასდროს მითამაშია. და თამაშიც დაიწყო. დენდი, შენ უტევ პირველი. ის კი იძახდა, რომ პირველად თამაშობდა ამ გმირით, მაგრამ ყველაფერს იზამდა მოსაგებად. ეს ძალიან დიდი რისკი იყო მისი მხრიდან. საბოლოოდ როგორც ჩანს, დენდი ენიგმას აირჩევს და რუქის ქვედა მხარე შეუტევს. ნავიმ წინა თამაში დათმო. ამიტომ ეხლა ცდილობენ რამე განსაკუთრებული შესთავაზონ. ეჰოუმმა გაშიფრა ნავიმ. იცის როგორ ითამაშოს მათ წინააღმდეგ. მსგავსი გადაწყვეტილება ძალიან დიდი გამბედაობა იყო დენდის მხრიდან. იმის გათვალისწინებით, რომ გასარისკი $1,000,000 იყო. ძალიან სულელური გადაწყვეტილება იყო. თვითმკვლელობის ტოლფასი. დენდი გამოიჭირეს, თუ დღეშია. რაკეტები მისი მიმართულებით მიფრინავენ. FSB კოშკიდან გააჩერეს. ტინკერი ახერხებს ლაზერების გამოყენებას. FSB-ს ეს სიცოცხლის ფასად დაუჯდა. შემდეგ ჩვენ პატარა შეცდომები დაუშვით. ჩვენ ერთგვარი კუს ტაქტიკით თამაშობდით. ძალიან პასიურები ვიყავით. ეს არ იყო ჩვენი თამაშის სტილი. პეპაი და დენდი უკან დახევას ცდილობენ. 320 ფიუშერის გამოყენებით პიტი ციქარის. ეკოსლემი მისი მხრიდან მშვენივრად თამაშობს ეჰოუმი. ვიცოდი, რომ ჩემი სიკვდილი უაზრო არ იქნებოდა. 6 რუქის ცენტრშია ძალა, რაკეტები, ლაზერი, ყველაფერი ერთად და დენდი დაეცა. თანდათან შეიძლება მოკვდე, მაგრამ შენმა თანაგუნდელებმა იხეირონ ამით. ეჰოუმს შეტევის გაგრძელება სურთ. ისინი მზად არ აღმოჩნდნენ დენდის ენიგმას არჩევანისთვის. ის მომთბენი ენიგმა იყო, მსოფლიოში ყველაზე მომთბენი ენიგმა. პაპაიაკა და დენდიც მასთან ერთად და ისინი საჭირო მომენტს ელოდებიან და შავი ხვრელი. ეჰოუმის 3 გმირი კვდება. ახლა ნავის აქვს უპირატესობა. ნამდვილად გამოკვირეს თავიანთი გარდასახვით. ამას დიდი გამბედეობა სჭირდება. ძაგების ეშინო და სწორედ ამიტომ იყო ასეთი მომთმენი და ყველაფერს ზუსტად აკეთებდა. მათი სტრატეგია ეჰოუმის მსგავსი იყო, როდესაც მათ მოიგეს. ნავიმ მათი დამარცხება მოახერხა. რის შედეგადაც ეჰოუმი ძველებურად თავდაჯერებული ვეღარ იყო. ეჰოუმი დამარცხებას აღიარებს, ნავი იგებს და ერთი გამარჯვება აშორებს $1,000,000. გაჭირვებით მოვიგეთ მეორე მატჩი. ჩინური გუნდები ურთხიან თამაშის ბოლოს დაგებას. ტურნირის კულმინაცია გამოწვევა მიღებულია. ეჰოუმმა უნდა გამოიყენოს ცოდნა გამოცდილება, რათა გმირების უკეთესი შემადგენლობის არჩევა შესძლოს.
ფაკი ნავის უკანასკნელი გმირი იქნება საკმაოდ სწრაფი პერსონაჟია. კიდევ ერთხელ საკმაოდ აგრესიული გმირები. ნავი Light of Heaven-თან ერთად Beastmaster-ით ითამაშებს. დენდი ამჯერად ფანკით ითამაშებს. ამ მატჩში გამარჯვების შემთხვევაში ნავი ხდება ტურნირის გამარჯვებული. ტიტანების ორთაბრძოლა, რომლის გამოტოვებაც არავის გსურს. X-ი ახლოს არის, ისინი ახერხებენ მეტოქის მოკვლას. დენდის დუმს ადებს, X-ი აქტიურობს. ეჰოუმის სრული შემადგენლობა მეტოქეზეა მიმართული. ლიჩი კვდება FSB გარბის. X-Boss დაედევნა მას. არ არის საკმარისი მეტი დაზიანება უნდა მიეყენებინა. შტორმი. X-ის გრძელი ნახტომი. ის იქ ჩდება. დენდი შემაღლებულ ადგილზე ადის. FSB შეძლებს მეტოქის დამარცხებას. ვერა ის უკან იხევს დენდის უკანასკნელი შანსი. ეჰოუმის სხვა ტაქტიკით შეტევას აპირებს, თუმცა ნავი უკვე ელოდება მათ. ისინი ხუთივე მოწინააღმდეგის მოკვლას აპირებენ. დენდი ის გამოხდებას ახერხებს. Dream Soil. ყველა გამოიჭირა, მთელი ეჰოუმი, ნავი უსაფრთხო ადგილას არის. ისინი დენდის დასახმარებლად მიდიან. შემდეგ ჩვენ უბრალოდ მივედით და გავანადგურეთ ისინი. ისინი უკვე რუქის ზედა კოშკთან არიან. ამ ნაწილსაც ანადგურებენ. ეჰოუმი დაბნეულად ცდილობს თავდაცვას, მაგრამ ნავი აგრძელებს შეტევას. დაცვის ყველა კოშკი განადგურებულია. ნავის ყველა წევრი შეტევაზეა. ისინი წინ მიიწევენ $1,000,000-ისაკენ და აისრულებენ ამ მიზანს. ეჰოუმი დანებდა. ნავი $1,000,000 ფლობელი გახდა. ეჰოუმი კი როგორც მეორე ადგილოსანი $250,000 მიიღებს. ნავი ჩემპიონია. ელექტრონულ სპორტში არის ისტორიული მომენტები და ეს ერთ-ერთი მათგანია. და კიოლნში, გერმანიაში ისინი ჩემპიონები გახდნენ. ბიჭებო, თქვენ ისტორიაში შეხვედით. სიხარულისაგან საწოლზე ვხტუნავდი და შეშლილივით ვყვიროდი. სოფლიოში უბედნიერესი გოგო ვიყავი, რადგან ჩემმა ძმამ $1,000,000 მოიგო. ჩემი აზრით ყველა მოთამაშე, ვინც ბოლო 10 წლის მანძილზე თამაშობს, ის ხალხი იქნება, ვისი გახსენებისასაც ვიტყვი, რომ ყველაფერი მათგან დაიწყო. ამ ბიჭებმა ყველაფერი გაიღეს, გარისკეს და საკუთარ თავს დაუმტკიცეს, რომ მთელი ინდუსტრია განავითარეს. და მსოფლიოს საჩვენეს თუ რისი გაკეთება შეგვიძლია. ამ ყველაფრის შემდეგ კი არავინ იცის კიდევ რა მასშტაბებზე გასვლა შეგვიძლია. ჩვენ საკმარისად ბევრს მივახციეთ. რაც უფრო მეტი ადამიანი დაგვიჭერს მხარს, საზოგადოებისათვის უფრო მისაღები გახდება და აღარ იქნება მხოლოდ გარკვეული სეგმენტისათვის. ჩემი აზრით 15 წელიწადში ელექტრონული სპორტი ფეხბურთზე და კალათბურთზე პოპულარული იქნება. ნებისმიერ სპორტზეც კი. ბავშვი, რომელზეც ფიქრობდი, რომ ზედმეტად დიდ დროს უთმობდა ვიდეო თამაშებს, შეიძლება წელიწადში $250,000 შეუვლობდეს. მას გააღმერთებენ მსოფლიოში. ცნობილი იქნება. გეიმინგი უდიდესი გასართობი ინდუსტრიაა მსოფლიოში. თუ ამ საქმეში გამორჩეული ხარ, შენ პოტენციაში მსოფლიო დონის ვარსკვლავი ხარ. თუ ყველაფერი მსგავსი ტემპით გაგრძელდება, შემდეგი 5-10 წელიწადი დიდი ნახტომი იქნება. მენტალიტეტის შეცვლა ძალიან რთული საქმეა. ამიტომ ამ ყველაფერს გარკვეული დრო სჭირდება. როდესაც ახლანდელი გეიმერები გახდებიან მშობლები, ისინი მხარს დაუჭერენ თავიანთ შვილებს თამაშის დროს. და ვფიქრობ, სწორედ ამ დროს იქნება უდიდესი ბუმი. რამდენიმე კვირიანი ვარჯიშის შემდეგ ადგილობრივმა მაცხოვრებელმა წარმატება მოუტანა საკუთარ გუნდს ონლაინ თამაშებში. მათ მე-7 ადგილი დაიკავეს საერთაშორისო ტურნირზე, რომელიც გერმანიაში ჩატარდა. ის ნამდვილად ამაყობს ჩემით. იმას გულისხმობ, რომ კამერითაც კი იღებდა. მე ვკითხე, რატომ უღებ ტელევიზორს ფოტოებს. ვიცი, რომ ძალიან ჭკვიანი ადვოკატია. საბოლოოდ ალბათ მას ესმის ყველაზე უკეთ ჩემი და თანადგომასაც ვგრძნობ მისგან. ამიტომ გამომივიდა ყველაფერი. ფიარი ახლა სან-ფრანცისკოში ცხოვრობს, სადაც ამერიკული გუნდის Evil Geniuses კაპიტანია. ის აღარ ვარჯიშობს მარტო. ტურნირის შემდეგ მან ახალი მაგი დაიყიდა. ყველანი იმედგაცრუებულები ვიყავით მარცხის შემდეგ. სასიხარულოცაა და გულდასაწყვეტით მესამე ადგილზე გასვლა. იმ ემოციების გამო რისი გაზიარებაც მასთან სურს, ვფიქრობ, რომ სწორედ ისაა ერთადერთი. ტურნირის შემდეგ გახდა ნათელი ჩემთვის, რომ მასთან უნდა დავბრუნებულიყავი.
ჩამოსული მის სანახავად და დასალაპარაკებლად წავედი. ყველაფერი ახლიდან დავიწყეთ და კვლავ ხვდებით ერთმანეთს. მიყვარს. მან დიდი როლი ითამაშა და დიდი ადგილი უჭირავს ჩემს ცხოვრებაში. HY მაგისტრის ხარისხს იცავს უნივერსიტეტში, ბიზნესის ფაკულტეტზე. უნივერსიტეტში თანხის გადახდას ტურნირზე მოგებული ფულით ახერხებს. ერთი კვირის წინ ჩემს საიტს 3000 მნახველი ყავდა და ამით ძალიან ბედნიერი ვიყავი. და უცებ 8000 მომხმარებელია. საქმე ციფრებს არ ეხება. თუნდაც 1 ან 2 რომ იყოს, მაინც ბედნიერი ვიქნებოდი. ციფრები მეორე ხარისხოვანია. მე ასე ვფიქრობ. მამას არ მიეცა იმის დრო, რომ კარგად გაეკო თუ რას საქმიანობდა დენისი. ძალიან ადრე დავკარგეთ ის. ახლა მას დენდი რომ ენახა. დარწმუნებული ვარ, ძალიან ამაყი მამა იქნებოდა. ამაში დარწმუნებული ვარ. დენდი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გეიმერია. მას ტვიტერზე უფრო მეტი მიმდევარი ყავს, ვიდრე უკრაინის ეროვნულ საფეხბურთო ნაკრებს. გახმოვანებულია აჯარა ნერხომის მიერ.